საქართველოში ტემპერატურის მატების მყინვარების დნობისა და უხვინალექის ერთ-ერთი მაგალითი 2018 წლის ივლისია. Машин ჭუბერის თემში მდინარე ნენსკრა ადიდდა, დაინგრა ხიდები და სახლები, დაიტბორა ცენტრალური მაგისტრალი, რამდენიმე სოფელი ცენტრს მოწყდა, მოსახლეობა კი იძულებული გახდა საკუთარი სახლები მიეტოვებინა. აქამდე მდინარის აუზში არ ფიქსირდებოდა მსგავსი ტიპის პროცესები ამ მასშტაბებით. ამაზე მეტყველებს თუნდაც ის ფაქტორი, რომ ჭუბერის თემში მდინარის ჭალებზე ასე ვთქვათ მოსახლეობა განაშენიან და უკანასკნელი ათწლეულების განმავლობაში და ყოველ მეტყველებს იმაზე, რომ ადგილი აქვს კლიმატის ცვლილებას. ეშველება ბათუმის ქუჩებს, ა? რა ეშველება? სვანეთთან ერთად გასული წლის ზაფხულში სტიქიას ებრძოდნენ აჭარაშიც. ძლიერი წვიმის შედეგად რამდენიმე ადგილას მეწყერი ჩამოწვა. უხვინალექის გამო აგვისტოში ერთდროულად ადიდდა მდინარე თერგი და არაგვი. მეწყერის გამო შეფერხდა საავტომობილო მოძრაობა გუდაურისკენ მიმავალ გზაზე. ზაფხულის მსგავსად სტიქიური მოვლენების გარეშე არ ჩაულია გაზაფხულს. 2018 წლის მარტში მთელ საქართველოში ძლიერი ქარისგან მიყენებულ შედეგებს ებრძოდნენ. მხოლოდ თბილისში 5 საათიანი ქარის შედეგად 54 საცხოვრებელი სახლი, 68 ხე, 43 ელექტროსადენი, 6 ავტომობილი და კიდევ სხვა ინფრასტრუქტურა დაზიანდა. ტემპერატურები, ასე ვთქვათ, ბოლო ათწლეულების მანძილზე საგრძნობლად გაიზარდა. ფაქტია, რომ ტემპერატურა ისევე როგორც მთელ მსოფლიოში, საქართველოშიც მატულობს. ბოლო 58 წლის განმავლობაში გასული წლის ზაფხული თბილისში ყველაზე ცხელი იყო. გარემოს ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ 1981-2010 წლებში საქართველოში საშუალო ტემპერატურა 7.4 გრადუსი იყო. 2018 წელს კი 9.4 გრადუსი. ანუ საქართველოში საშუალო ტემპერატურა ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ბაში 2 გრადუსით გაიზარდა. საშუალო მატება ტემპერატურის 2 გრადუსით საკმაოდ ბევრია. საშუალო 2 გრადუსიანი მატება მყინვარების რესურსებს საკმაოდ გვიმცირებს. პერსპექტივაში უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, რამდენად ეყოფათ მდინარეებს ის წყლის რესურსი, რომელიც მყინვარების შემცირების შემდეგ დარჩება ხეობებში. კლიმატის ცვლილების ფონზე წყლის რა რესურსი აქვს საქართველოს? ამ კითხვაზე პასუხი იმ კვლევამ უნდა გასცეს, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო ნორვეგიის მთავრობის დახმარებით ახორციელებს. მანამდე კი გეომორფოლოგი ლაშა სუხიშვილი იმ მოვლენებზე საუბრობს, რომელიც საქართველოში კლიმატის ცვლილებას მოჰყვება. უფრო ხშირად მოხდება კატასტროფული თავსხმა წვიმები, თუმცა ამ კატასტროფულ თავსხმა წვიმებს შორის გაიზრდება გვალვიან დღეთა რაოდენობა. გვალვა ცალკე ბუნებრივი კატასტროფაა, თავსხმა წვიმაც ბუნებრივი კატასტროფაა. აი ესეთი მოვლენები უფრო გახშირდება, ანუ ექსტრემალური მოვლენები გახშირდება. გლობალურ კლიმატის ცვლილებაზე არ უნდა ველოდოთ, რომ ხვალ უკვე ჩვეულებრივ უდაბნო გვექნება, აქ ჩვეულებრივ ჯუნგლები. კლიმატის ცვლილების გამო განგაში სიგნალი უკვე დიდი ხანია ჩართო მსოფლიომ. ქვეყნებმა ერთ-ერთ მთავარ მიზნად ეგრეთ წოდებული სათბური გაზების, ანუ ნახშირორჟანგის გაფრქვევის შემცირება დაისახეს. გათვლების მიხედვით საუკეთესო სცენარით, თუ ნახშირორჟანგის გაფრქვევა 2.5% ფარგლებში იქნება, კლიმატის ცვლილების პროცესი დარეგულირებას 20 წლის შემდეგ დაიწყებს. ყველაზე ცუდი სცენარით კი კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებული პროცესები მხოლოდ 60 წლის შემდეგ დაიწყებს შეჩერებას. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული სათბური აირების გაფრქვევის შემცირების მიზნით მათ ინიციატივა უკვე მზად აქვთ. ახალი ინიციატივა არის, რომელიც სამრეწველო საქმიანობებისთვის საკმაოდ ისეთ გამკაცრებულ სანქციებს გაითვალისწინებს იმისთვის, რომ მათ შეამცირონ თავიანთი წარმოების პროცესის შედეგად გაფრქვევები და გადავიდნენ თანამედროვე ტექნოლოგიებში. მინისტრის მოადგილი ამბობს, რომ დაგეგმილია კლიმატის ცვლილების თავიდან აცილების ღონისძიებები. ამის გარდა საქართველოს მთავრობა კლიმატის მწვანე ფონდთან ერთად ახალი პროექტის განხორციელებას იწყებს, რომლის ღირებულება 32 მილიონია. შეიქმნება აბსოლუტურად თანამედროვე ადრეული გაფრთხილების სისტემები, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ რეალურ დროში ძალიან მოკლე ვადაში ჩვენ გვეცოდინება ვთქვათ, მოსაოდნელი სტიქიური პროცესების შესახებ ინფორმაცია, გავცემთ შესაბამის გაფრთხილებებს, ასევე ეს ინფორმაციები მიეწოდება იმ უწყებებს, რომელიც სხვადასხვა ტიპის ინფრასტრუქტურულ პროექტებს გეგმავენ ამ თუ იმ რეგიონში. ანუ ეს არის მომზადება რეალურად იმისათვის, რომ ჩვენ სტიქიური პროცესებიდან მივიღოთ ნაკლები ზიანი.
არე. კლიმატის ცვლილებები მსოფლიო საკუთარ თავზე 2018 წელსაც გამოსცადა. სტიქიურ უბედურებებთან ბრძოლა 2018 წელს 115 მილიარდი დოლარი დაჯდა. დაახლოებით 5000 ადამიანი დაიღუპა, 28 მილიონ ადამიანს კი დახმარება დასჭირდა. ქარიშხალი მაიკლი და ფლორენცია, ხანძრები კალიფორნიაში და ჰავაიში ვულკანის ამოფრქვევა. გასული წლის ყველაზე მასშტაბური ბუნებრივი კატასტროფები იყო. კალიფორნიაში ხანძრების შედეგად 86 ადამიანი დაიღუპა. მთლიანად განადგურდა ქალაქი პარადაიზი. ზარალი 10 მილიარდი დოლარია. 200 ადამიანზე მეტი დაიღუპა იაპონიაში წყალდიდობის დროს, ივნისის ბოლოსა და ივლისის დასაწყისში. 2018 წლის ბოლოს შობამდე 3 დღით ადრე ინდონეზიაში ვულკანი ამოიფრქვა. ამის გამო ცუნამი წარმოიქმნა, რომლის შედეგადაც 4000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, 1500 კი დაშავდა. მიმდინარე წლის 28 იანვრიდან 3 თებერვლის ჩათვლით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში 7 ბუნებრივი კატასტროფა დაფიქსირდა. 26 ქვეყანაში ჩატარებული კვლევის მიხედვით გამოკითხულთა უმეტესობამ თავარ საფრთხედ კლიმატის ცვლილება დაასახელა.